მოგესალმებით. Მოკლედ ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით ვახსენებთ, რომ მთლიანად მსოფლიოში, ასევე ევროპაში ძალიან ნელი ტემპით ეპიდ სიტუაცია თანდათან შვიდდება. Ყოველდღიურ შემთხვევათა რიცხვი, როცა იყო დაახლოებით ამ თვენ ერთი თვის წინ დაახლოებით 800,000-ის და მეტის პარალელში, დღეს აქვს მისი 50%. საქართველოშიც ეს ტენდენცია მიყვება ევროპულ ტენდენციას და ჩვენთანაც მაისის შუარიცხვებიდან ყველა ინდიკატორი, რომელიც ეპიდ სიტუაციას ახასიათებს, ხელობაში მაქსიმე ინციდენტობა 100,000 მოსახლეზე, დადებითობის მაჩვენებელი, როგორც ბოლო 7 დღის, ბოლო 14 დღის, თანდათან შემცირების ტენდენცია აქვს, მაგრამ ახალ შემთხვევათა რიცხვი მაინც ასეულობის ფარგლებშია. მოგესალმებით, რომ დღეს არის 954, გუშინ იყო 1200-ის ფარგლებში, თუმცა ორშაბათს იყო 300-ის ფარგლებში, რაც ძირითადად დამოკიდებულია ხოლმე თუ რამდენი ადამიანი იტესტება. Დღეს ეს რიცხვი არის 30,603 ტესტის ფარგლებში, ეს 954, და ზოგადად ყოველ დღიური ტესტირების საშუალო მაჩვენებელი ბოლო თვის განმავლობაში ჩვენ გვაქვს 27,000-ამდე, რაც საკმაოდ კარგია და საქართველოს საერთაშორისო რუქებზე ამ თვალსაზრისით კარგად ჩანს. Სამწუხაროდ ეს ხშირად საუბრობთ ამაზე, რომ ჩვენ პიკის გადავლის შემდეგ მოსალოდნელი იყო და ასეც არის, რომ გვექნებოდა ყველაზე მძიმე ინდიკატორის სიკვდილიანობის ციფრების ზრდა და დღესაც ეს რიცხვი გახლავთ 20. ზოგადად, რომ შევაჯამოთ, მესამე ტალღის პიკი შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადავლილია და დღეს ჩვენს ქვეყანაში ეპიდ სიტუაციას აქვს ტენდენცია გაუმჯობესებისაკენ, მაგრამ ეს საკმაოდ ნელი ტემპით მიმდინარეობს. ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, მით უმეტეს, რომ მოიხსენებათ, 1 ივნისიდან მთელი რიგი შეზღუდვები მოიხსნა, ქვეყანაში გაიხსნა საზღვრები სახმელეთო და მოსალოდნელია საკმაოდ დიდი ნაკადების, ტურისტული ნაკადების შემოსვლა მეზობელი ქვეყნებიდან და ასევე სხვადასხვა მოშორებული ქვეყნებიდან. ამიტომ აუცილებელია, რომ ყველა ის რეკომენდაციები, რაც ქვეყანამ შეიმუშავა, საზღვრებზე კონტროლიდან დაწყებული მთლიანად ამ ტურისტული ნაკადების ზედამხედველობის თვალსაზრისით ძალიან კაცრად იქნეს დაცული. ანუ არავინ არ უნდა შემოვიდეს უარყოფით, დადებითი PCR ტესტით ეს არ უნდა გაიპაროს, შემდგომ მონიტორინგი უნდა იყოს ამ PCR ტესტებზე. აუცილებელია ასევე და რეკომენდირებულია, რომ შემოვიდნენ ძირითადად ორჯერ აცრილი ადამიანები, თუ არ არიან აცრილები, ან აცრასთან ერთად სახმელეთო თუ შემოდის, ასევე აუცილებელია ნეგატიური ტესტის არსებობა PCR ტესტის და შემდგომ კიდე მესამე დღეს PCR-ის კონტროლი. ამავე დროს აუცილებელია მკაცრად დაცვა პირბადის ტარებისა, ყველგან ჯერჯერობით დახურულ თუ ღია სივრცეებში, დისტანციების დაცვა, დიდი თავშეყრების თავისარიგება, სანიტარული წესების დაცვა და რაც მთავარია, ჩვენთან შიგნით ქვეყანაში კიდევ უფრო მეტად გააქტივება ვაქცინაციის. მოგესალმებით, რომ ჩვენთან დღევანდელი დილით ჩატარებულია სულ მარტიდან მოყოლებული, მარტის შუარიცხვებიდან მოყოლებული 159,191 აცრა, მათ შორის ორჯერადად აცრილი, ანუ სრულად აცრილი ქვეყანაში უკვე ყავს 33,718 ადამიანი და ერთი აცრა, ვისაც კი გაკეთებული აქვს, ეგეთი არის 115, სულ მცირე ერთი აცრა, 115,473 ადამიანი. აცრის საშუალო მაჩვენებელი ჩვენ მარტში თუ ქონდა 400
Sande, 80-90 metri, ეს გახლდათ. Მარტიშვარი წვეებში ეს გახლდათ 462. 1294 ქონდა აპრილში, მაისში უკვე ეს რიცხვი არის 3520. ივნისის დასაწყისში, უკვე პირველში, უკვე ჩვენ ავწვით 5000, ანუ გუშინ ჩატარებული იქნა ქვეყანაში 5251 აცრა და დღესაც უკვე დაჯავშნილია დაახლოებით 6000-ზე უდნო მეტი ადგილი. Ანუ აცრების ინტენსივობა თანდათან იზრდება ქვეყანაში. დღესდღეობით ჩვენ გვაქვს მარაგში, როგორც პირველი, ისე მეორე აცრისთვის დაახლოებით 160000-მდე დოზა ვაქცინის და ივნისში ეს, რა თქმა უნდა, უნდა აუცილებლად იქნეს უტილიზირებული. ამისთვის ჩვენ ყოველდღიურად უნდა გქონდეს აცრების რაოდენობა დაახლოებით 5500-დან 6000-მდე. იცით, რომ მოსალოდნელია და ეს დაზუსტებულია უკვე, რომ ივნისის ბოლოს, ივლისის პირველ რიცხვებში დაახლოებით 500,000 დოზა სინოფარმს მიიღებს ქვეყანა. ასევე მესამე კვარტალში განსაზღვრულია უკვე დაახლოებით ფაიზერის 1,000,000 დოზის მიღება და ასევე დაახლოებით მესამე კვარტალში COVAX-მაც დაასტურა დაახლოებით 700,000 ნოვავაქსის მოწოდება და დაახლოებით 130,000-მდე ჯონსონ ჯონსონის მოწოდება. ანუ მესამე კვარტალში ქვეყანას ექნება საკმაოდ დიდი რაოდენობა მარაგებისა ვაქცინების და ამიტომ მესამე კვარტალში უკვე განსაზღვრულია ინტენსიური აცრები, ანუ მასობრივი აცრები, როცა დღეში უნდა იცრას დაახლოებით 15-16,000 ადამიანი და ამისთვის ქვეყანა ემზადება შესაბამისი ინფრასტრუქტურის კიდევ უფრო მეტად მოსაწესრიგებლად. დღეს 130-მდე დაწესებულება 136 ჩართული სამედიცინო დაწესებულება აცრების პროცესში დაახლოებით 240-ზე მეტი ამცრელი ბრიგადა მუშაობს ქვეყანაში, მაგრამ ეს კიდევ და კიდევ უფრო უნდა გაფართოვდეს, რათა ვაქცინაციაზე ხელმისაწვდომობა გავზარდოთ. მოგესალმებით, სიახლე გახლავთ ის, რომ დღეს საქართველოში აცრებს ვაწარმოებთ 4 ტიპის ვაქცინით. იცით, დავიწყეთ AstraZeneca-თი, შემდეგ დაემატა Pfizer-ი, შემდეგ დაემატა Sinopharm-ი და შემდეგ 24 მაისიდან ჩაერთო ასევე აცრების პროცესში Sinovac. მოგესალმებით, AstraZeneca-ც და Pfizer-ც ავტორიზირებული იყო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. Sinopharm-მა მიიღო ავტორიზაცია 7 მაის და Sinovac-მა მიიღო სწორედ გუშინ ავტორიზაცია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. Სულ უკვე 7 ვაქცინაა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზირებული და აქედან ჩვენ დღეს ვიყენებთ 4-ს. Sinovac-ის დოზები ამ ეტაპზე იცით, რომ ჩვენ მქონდა დაახლოებით 100,000. უკვე დღეს რიცხვით Sinovac-ით ქვეყანაში აცრილია დაახლოებით 7,186 ადამიანი და Sinovac-ით გრძელდება როგორც პირველი, ისე მეორე აცრები, ეს 100,000 დოზა სამყოფია 50,000 ადამიანისთვის. ამიტომ თანდათან უფრო ვიცი, რომ პრობლემები იყო თბილისში ჩაწერასთან დაკავშირებით. ეხლა მიღებულია ზომები, ფართოვდება თბილისში ხელმისაწვდომობა, უფრო მეტ ადამიანს ექნება ხელმისაწვდომობა აცრის ჯავშანზე და შესაბამისად აცრაზე. ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, აიცრება კიდევ Sinovac-ზე სრულად 50,000 ადამიანი ორჯერადად. Sinovac-ის აცრები წარმოებს მეორე აცრა ხდება 2 კვირიდან 4 კვირის ფარგლებში, ჯერჯერობით მიმდინარეობს, რადგან 24 მაისს დაიწყო მხოლოდ პირველი ინექციები, ანუ პირველი აცრები და 2 კვირის თავზე 24 მაისიდან დაიწყება ჩაწერა უკვე მეორე აცრებზე. Sinovac-ი, ისევე როგორც Sinopharm-ი, გახლავთ ერთ-ერთი პოპულარული ვაქცინა, რომლითაც თვითონ ჩინეთში აცრილია დაახლოებით უკვე 600,000, უკვე ჩატარებულია დაახლოებით 600,000-ზე მეტი აცრა. თვითონ Sinovac-ი მიწოდებულია 32 ქვეყნის აღიარება აქვს მას და Sinovac-ით აცრები წარმოებს 32 ქვეყანაში და უკვე ჩინეთს მიწოდებული აქვს როგორც ჩინეთისთვის, ისე ჩინეთს გარეთ დაახლოებით 260,000,000 დოზა. ის იწარმოება კომპანია Sinovac-ის მიერ და მისი სრული სახელწოდება გახლავთ
sin misrul sahatsodeba gakhlavt sin sinovak koronavaki magram moklet tsarmoebli sahatsodebas khmaroben upro khshirat isev rogorc sinofarmisas da ameton miregulia sinovakis tsodeba to resruli sahatsodeba sinovak koronavaki isit damzadebulia igive principit rogortac sinofarmi anu khedolobashi maks me inaktivirebuli virusi gakhlavt rasats chven traditsiul metodz vezakhit vaktsinebis tsarmoebisas rotsa khteba virusis sruli inaktivatsia da shemdgom gargveuli adjuvantis damateba imunogenobis gazrdistvis da khasiatdeba როგორც ყველა ტრადიციული ვაქცინა საკმაოდ კარგი იმუნიტეტის გამომუშავებით, ამ შემთხვევაში სხვადასხვა კვლევებია სინოვაქსი, არის ბრაზილიური კვლევა, არის თურქეთის კვლევა, არის ინდონეზიის კვლევა, მრავალი ქვეყანაში ჩატარებული კვლევებით მისი ეფექტურობა მერყეობს 51%-დან 91%-ამდე სხვადასხვა კვლევებით. Საკმაოდ ეფექტურია საშუალო ბოლო კვლევებით, განსაკუთრებით ინდონეზიის მიერ მოწოდებული გახლავთ, რომ სადღაც 80-დან 85%-ში მას აქვს სიმპტომურ მიმდინარეობაზე ეფექტურობა, ასევე 85%-ზე ზემოთ არის ეფექტურობა ჰოსპიტალიზაციაზე და სიკვდილიანობაზე, განსაკუთრებით როცა ორი დოზაა უკვე სრულად გაკეთებული და ორი კვირის შემდეგ დაახლოებით ასეთია სხვადასხვა კვლევებით ამ ვაქცინის ეფექტურობა. Ის როგორც გითხარით, საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, უკვე დიდი ხანია გამოიყენება თურქეთში, დაახლოებით 25 მილიონზე მეტი ადამიანია თურქეთში აცრილი, ასევე ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში, სადაც დაახლოებით უკვე 2 მილიონამდე აცრაა ჩატარებული, ძალიან აქტიურად გამოიყენება ჩილეში, ბრაზილიაში, ძალიან აქტიურად გამოიყენება ასევე ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში, ისე რომ საქართველოშიც უკვე ერთ კვირაზე მეტია დაწყებული ამ ვაქცინით აცრა. Ძალიან კარგია, რომ მან უკვე მიიღო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება გადაუდებელი მოხმარებისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია აღიარებს მის ეფექტურობას და დამცველობით უნარს და აძლევს რეკომენდაციას ქვეყნებს, რომ ის გამოიყენონ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ქვეყანა აწარმოებს მოლაპარაკებებს გარდა Pfizer-ისა, გარდა Covax-ისა, ასევე იგივე ამ ჩინურ მწარმოებლებთანაც ხელობაში მოხსნეს Sinopharm-ი და Sinovac-ი. Sinopharm-ი გახლავთ მოგესალმება სახელმწიფო საწარმოო ჩინეთის, რომელიც უშვებს ამ ვაქცინას, ხოლო Sinovac-ი ეს გახლავთ კერძო საწარმო ჩინეთისა, რომელიც საკმაოდ მაღალი სიმძლავრეები აქვს, დაახლოებით 2 მილიარდი დოზა შეუძლია წლის განმავლობაში ვაქცინის ამ აწარმოოს და ხდება მისი დისტრიბუცია, როგორც მოგახსენებთ, მსოფლიოს 32 ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მისი მოგახსენებთ, რომ სხვადასხვა კვლევებით დამცველობით უნარზე გითხარით, შედარებით ტრადიციული მეთოდით დამზადებულ ვაქცინებს ახალი გენერაციის ვაქცინებთან მიმართებაში აქვთ შედარებით ნაკლები გვერდითი მოქმედებები, თუმცა რა თქმა უნდა, მოგესალმებით, ყველა ვაქცინას აქვს გარკვეული გვერდითი მოქმედებები, რომელიც შეიძლება იყოს საკმაოდ მსუბუქი, მხედველობაში აქვს ადგილობრივი ტკივილი ინექციის ადგილზე, სიცითლე, დაბუჟება, შეიძლება იყოს მცირე ტემპერატურის მომატება პირველ და მეორე დღეს და ძალიან იშვიათად, მაგრამ ასევე მოგესალმებით, ყველა ვაქცინა შეიძლება ჰქონდეს მძიმე გვერდითი მოქმედებები, განსაკუთრებით მხედველობაში მაქვს მე რთული ალერგიული რეაქციები და ანაფილაქსიური შოკის ჩათვლით. თუმცა ტრადიციული მეთოდით დამზადებულ ვაქცინებს ეს გვერდითი მოქმედებები შედარებით ნაკლებია ვიდრე რეკომბინანტულ ვაქცინებს. გამომდინარე აქედან, საქართველოში მოთხოვნა ორივე ვაქცინაზე საკმაოდ გაზრდილია და ვფიქრობ, რომ ამ ჯანმოს აღიარების შემდეგ ეს მოთხოვნა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ჩვენ აუცილებელია, რომ გავაინტენსივოთ აცრის პროცესი, რომ წელს აიცრას ქვეყანაში 1,700,000 მოზრდილი ადამიანი ორჯერადად. ამიტომ ეს რთული ამოცანაა, მაგრამ ვფიქრობთ დაძლევადი, იმიტომ რომ ამ თუ ჩვენ მოახერხებთ და ავცილებთ 60%-ს მოზრდილი მოსახლეობის ქვეყანაში, მაშინ სერიოზულად ვიტყვი, რომ გავდეხავთ წელში ეპიდემიას ქვეყანაში.
ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ გთხოვთ, მოგიწოდებთ, რომ ვიაქტიუროთ ვაქცინაციის პროცესში.